გამარჯობა, მე ჯონი კაპანაძე ვარ. დღეს ჩვენ ფშავხევ სურეთის ეროვნულ პარკში ვიმოგზაურებთ და შევქმნით და ვიწყარ მოგონებებს საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე. რა თქმა უნდა, ვისოლი ჯგუფთან ერთად. ფშავხევსურეთის ეროვნული პარკი 2014 წელს შეიქმნა და მისი ფართობი თითქმის 80,000 ჰექტარია. ეროვნული პარკის შექმნის მიზანი აღმოსავლეთ კავკასიონის ცენტრალური ნაწილის ბიომრავალფეროვნების დაცვა, აღდგენა და შენარჩუნება. ფშავხევსურეთის დაცული ტერიტორიები სამ სხვადასხვა სახის დაცულ ტერიტორიას აერთიანებს. ეს არის ასასახვეთილი, როშკის ლოდების ბუნებრივი ძეგლი და თავად ფშავხევსურეთის ეროვნული პარკი. ჩვენ ახლა ფშავხევსურეთის ეროვნულ პარკში, კერძოდ დათვისჯვრის უღელტეხილზე ვიმყოფებით, რომელიც ზღვისტონიდან 2676 მეტრზე მდებარეობს. სწორედ დათვისჯვრის უღელტეხილი აკავშირებს ერთმანეთს პირიქითა და პირაქეთა ხევსურეთს. თბილისიდან ფშავხევსურეთის ეროვნულ პარკამდე 150 კილომეტრია. როდესაც ფშავხევსურეთის ეროვნული პარკის მონახულებას გადაწყვეტთ, აუცილებლად იქონიეთ სათადარიგო საბურავი და დამატებითი საწვავი, რადგან აქ ბენზინგასამართ სადგურს ვერსად ვერ იპოვთ. ფშავხევსურეთის ეროვნული პარკის მონახულებისას ასევე შეგიძლიათ არაერთი საინტერესო კულტურული და ისტორიული ძეგლი მოინახულოთ, მაგალითად მუცოს ციხე, შატილი ან კისტანის კოშკები. აქ საუკეთესო პირობებია საცხენოსნოდ, საფეხმავლო, ველო, ეკო და საგანმანათლებლო ტურების მოსაწყობად. შატილიდან მუცოსაკენ მიმავალ გზაზე აუცილებლად უნდა მოინახულოთ ანატორის აკლდამები, რომელიც შატილიდან 2 კილომეტრის დაშორებით მდებარეობს. ერთი შეხედვით ძვლებით სავსე რამდენიმე ნაგებობა ინახავს თავგანწირვის საოცარ ისტორიას იმ ადამიანებისა, რომლებმაც სხვისი კეთილდღეობის მიზნით თავის ცოცხლად დამარხვა გადაწყვიტეს. შატილი აწუნთა ომალოს დამაკავშირებელი საფეხმავლო მარშრუტი, რომელიც ფშავხევსურეთისა და თუშეთის ეროვნულ პარკებს კვეთს, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მარშრუტია საქართველოში. მას ყოველწლიურად ათასობით მოლაშქრეს ტურისტებს. ასე დამთავრდა ჩვენი მოგზაურობა ფშავხევსურეთის ეროვნულ პარკში. თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, გამოიწეროთ ჩვენი არხი და გვიყურეთ ყოველ სამშაბათს.